კადრში რასაც ხედავთ, სწორედ ეს არის სოღდებილი. იგივე ავლაბარი. იგივე ავლაბარი. რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ წვიმაშიც ნამდვილად ეფექტურია, კი. და სავიზიტო ბარათი არის სწორედ ამ უბნის აი ეს კლდეზე გადმოკიდული. სახლები და რატომ სოღდებილი? ერთ-ერთი ვერსიით ამ ტერიტორიაზე ბევრი საუკუნის წინ ცხოვრობდა სპარსული სოღდის ტომის წარმომადგენლები ცხოვრობდნენ, შესაბამისად სახელიც აქედან მოდის და გასაკვირი არ არის, რომ ამ უბანს ადრე არ ავლაბარი, არამედ სოღდებილი ეწოდებოდა. ავლაბარი საუკუნეების განმავლობაში თბილისს არ ეკუთვნოდა. მიიჩნეოდა როგორც გარეუბანი და ცნობილი იყო ამ ტერიტორიაზე არსებული ციხით. ავლაბარი როგორც ამ უბნის სახელწოდება მე-14 საუკუნით თარიღდება. და იმ დროს ავლაბარს მთავარი მისია ჰქონდა. თბილისი მტრისგან დაეცვა. მაშინ როცა თბილისი აქტიურად იყო ვაჭრობაში ჩართული და აბრეშუმის გზის ნაწილს წარმოადგენდა საქართველოს გაერთიანებული სამეფოს აღმოსავლეთ ნაწილისთვის, ავლაბარი ერთადერთი სავაჭრო გზა იყო. ამავე პერიოდში გაჩნდა ბაზრობებიც, რომელსაც მეზობელი ქალაქებიდან მოვაჭრეები ხშირად სტუმრობდნენ. ავლაბარს ბაზარი დღესაც აქვს და ამ უბანში მოვაჭრეებს დღესაც მრავლად შეხვდებით, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ დროთა განმავლობაში უბანმა სახე იცვალა და ის სტრატეგიული მიმართულება, რაც ავლაბრისთვის აქამდე და წლების განმავლობაში ვაჭრობა იყო, დღეს ესე აღარ არის. ხო, ნუ ავლაბარს ვაჭრობის კუთხით ძირითადად აღარ სტუმრობთ ადამიანები გამომდინარე იქიდან, რომ ავლაბარი ძირითადად თბილისის ნაწილი გახდა და ამ ადგილის შემოსავლის წყარო მაინც უფრო ტურიზმი არის, ის ჰოსტელები, სასტუმროები და ის შენობა ნაგებობები, რომელიც რეალურად ამ უბანს აერთიანებს. მე-18 საუკუნიდან ავლაბრის ნაწილი გახდა დარაჯანის სასახლე, რომელიც იმ დროის თბილისსაც კი ამფითეატრებით გადმოჰყურებდა. სასახლე ფუნქცია წლების განმავლობაში რამდენჯერმე შეიცვალა. იყო ჯერ დედოფლის რეზიდენცია, შემდეგ სასულიერო სემინარია, ერთი მსახიობის თეატრი და საწყობიც კი. ანუ საერთაშორის თანამედროვე თბილისში დღეს ეს სასახლე ტურისტულ დანიშნულებას ატარებს და შეიძლება ითქვას, რომ ავლაბრისთვის ერთ-ერთი შემოსავლის წყაროც კი არის. საერთაშორის სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა სასახლის რეაბილიტაცია და დღეს თუ თბილისის ბიუჯეტს რეაბილიტაციის პროცესი მილიონლარზე მეტი დაუჭდა, შენ თუ იცი დარეჯან დედოფალს რა დაუჭდა ამ სასახლის აშენება? Ну, ახლა იმ პერიოდში თუ გადავალთ და იმ ეპოქას თუ გავიხსენებთ, ალბათ რაღაცა გარიგება. ან მამული გადასცა დარეჯანმა, ან რაღაცა მიწა შენობა. სწორად მიდიხარ, მაგრამ თად მამულზე არ იყო საუბარი, დარეჯან დედოფალს ამ სასახლის აშენება ერთი ზეთის სახდელი ქარხანა დაუჭდა. Ну, სარფიანი გარიგება ჩაუტარებია. იმ დროისთვის სავარაუდოდ სარფიანი გარიგება იყო ნამდვილად. ავლაბარი თბილისში ის ერთ-ერთი უბანია, რომელსაც საკუთარი სტამბა აქვს. სტამბა, რომელიც კავკასიაში ყველაზე ძველია და ის სტალინს ეკუთვნოდა. არალეგალურ სტამბაში იმ დროის თბილისში მიწის ქვეშ მათ შორის სტალინის ხელწერით არაერთი სტატია თუ პროკლამაცია იბეჭდებოდა. დღეს სტამბას მუზეუმის ფუნქცია აქვს და მნახველებს მასპინძლობს. უბნის განვითარებაში თავისი მნიშვნელოვანი როლი ტრანსპორტსაც ჰქონდა. პირველმა ელექტროტრამვაიმ ავლაბრის ტერიტორია დაფარა. მისი მარშრუტი ავლაბრიდან მუხრანის ხიდის გავლით ახლანდელ პუშკინის სკვერამდე გადიოდა. ავლაბარს 1967 წლიდან მეტროც დაემატა. თანამედროვე ავლაბრის ნაწილია ეს ხედიც, სამების საკათედრო ტაძარი, რომელიც 2000-იან წლებში აიგო და ამ უბნის სავიზიტო ბარათად იქცა. 2004 წლიდან კი ავლაბარს პრეზიდენტის სასახლე შეემატა. დღეს ავლაბარი ერთ-ერთ ძვირადღირებულ უბნად ითვლება. ავლაბარში ბინის ქირაობა დღიურად საშუალოდ 96 ლარი, ხოლო თვის განმავლობაში 1294 ლარი ღირს. ბინის შეძენა კი კვადრატულზე 3254 ლარიდან იწყება. კომერციული ფართის ქირაობა ამ უბანში კვადრატულზე 30 ლარი ღირს. მაღალი კლასის სასტუმროებით, კაფეებით და ჰოსტელებით უბანმა ტურისტების ყურადღება მიიქცია და აქაურობას შესაბამისი ფასიც დაედო. ტურისტებს ავლაბარში ერთი ღამით სასტუმროში გაჩერება საშუალოდ 100 ლარი უჯდებათ.